Алло. Батоно. Рустави ორი. Алло. Ваიმე. Алло. და რადიო უცნობი. Арсебоста. წარმოგიდგენთ. სატელეფონო შოუს ამოუცნობი ზარები. Забыли эту тему. ხმაურიან შუა დღეს სტეფანემ ღებრიშვილს ნიკა ქავთარაძემ დაურეკა, რომელსაც ერთი მეტად საინტერესო ჰობი აღმოაჩნდა. Алло. Алло. Атоно. Топა პრივეთ, როგორ ახან ნიკუშავა ქავთარაძე? პრივეთ, კარგად. სუტროს ვარ გირეკავ? არა, არა, გესმენი. სულ 2 წუთს აგარც, რა, ცოტა უცნაურს აგეცე გირეკავ, მაგრამ იმედი არ გაგიკვირდება. აბა, ჩემი თავარი პროფესია არის ეკონომისტი და უნი მაღლივი მაგ დამთავრებული და ხო, ძალიან უცნაური პარალელური ბიზნესი დავიწყე. რაღაც საბუღალტრო კანტორის კონჩი რა, აუდიტი და ბუღალტერია, ეგეთი ის მაგ და მენეჯმენტს ვაკეთებ უბრალოდ, ახლა ლათშიგნით არ მონაწილეობ დეტალებში და ძალიან უცნაური შემოთავაზე მომაკ. შენ იუმორის დონეზე თუ რა ხშირად საბოთ აკითხული მაქვს ერთი ორი ჯერ და მოსმენელი მაქვს ვიღაცეებისგან, რომ იძახო მე რომ მუსიკოსი არა ვარო, მე ვარო ბუღალტერიო და ეკონომიკურ საქმეებში ვერკვევი მაგრათო და როგორ რაღაც ის იდეა მაქვს, იცი რომ პროსტა რომ მოხვიდე დაუშვით ერთი დღე თქვა და წაგარცნა ერთ 40 წუთს ყველაზე მეტი რომ ეხა სახე ხარ ისეთი ტიპი ხარ რომ პროსტა ამ ტიპებს რაღაც დაელაპარაკო, გაუსწორდება. დაელაპარაკე ოფისში, სადაც ეს ბავშვები არიან, ვინც სწავლობენ ამ ბუღალტერია, სტაჟიორები არიან ტიპები და კოლეჯია თუ რა არის? არა, აი არის ოფისი რომ სადაც უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები ეკონომისტები, ვინც არიან ბუღალტერია ვისაც აქვს დამთავრებული უნივერსიტეტის GPA-ს, CS-ს რაც ტიპები არიან და ვიღაცავე რაშვაში აი ესა თვითონ ბუღალტერობასთან დაკავშირებს. არა, ხო და არა, არა, როგორი რამე ესე ადამიანურ პონჩი ხო ხვდები ამათვის ძალიან სტიმულის პონტია რომ ვიღაცაში. არა, გასაგებია ეხლა თვითონ ვიცი დაახლოებით. მე შევთანხმდეთ, მე და ჩემი ასისტენტი დაგირეკავს გოგო ვინც არის ოფისში. და გეტყვის პროსტა რომ დროს დაგითხოვს რომ აი გოგო 40 წუთი ყველაზე მეტი რომ თავის მოსლიანა ამ ადამიანებს შეგახვედრებ. დაელაპარაკები და წახვალ და დიდ მადლობას გეტყვი და მეგობრო ფოტოს გადაიღებ ამათთან ერთად და მოკლედ ბიჭო ჯიგარი ხარ, მაგას გეუბნები, ხო ხვდები, არ არის საუბარი იმაზე რომ შენ დეტალებში განიხილო და უშოთ რაღაც მე მგონია რომ ეხა რაღაცაშია საქმე, ეხა სიმართლე რომ გითხრა რა, ეჭვიანი კაცი არ ხარ შენ და ნუგონია. არა, ეჭვიანი ეხა არის, ჭვიანი არ ვარ, მაგრამ გახსნით. Ну кай, მოკლედ დეტალების დონეზე დაგირეკავს რა ჩემი გოგო და თუ არ მგინდოდეს მე და მოგეხმიანები კიდე მე მეტყვისის და ეგ იქნება ბოლოს. კაი, კაი, დიდი მადლობა. ცოტა ხანში სტეფანეს ნიკა ქავთარაძის ასისტენტმაც მიმართა. ქალბატონი ქეთინა სტეფანეს იმ სავარაუდო თემებს აცნობს, რაც პოპულარულმა მომღერალმა ახალბედა ფინანსისტებს უნდა გააცნოს. Алло, ბატონო. ბატონო სტეფანე, თქვენთანდებით? დიახ. დღეს ნიკა ქავთარაძემ დაგირეკათ, მე ნიკას ასისტენტი ვარ, ქალბატონი ქეთინა და აი ესე მოკლედ მოგაწვით რაღაცა ინფორმაციას, თქვენ ხომ მოდიხართ ჩვენთან ბავშვებთან შესახვედრად და რაღაცაზე რო ესაუბროთ რა, ანუ ჩვენი ის რაც არის, პუნქტები გვაქვს ჩამოწერილი. ანუ შეგიძლიათ არ დაწეროთ, ანუ უბრალოდ ესაუბროთ რა და ხა უბრალოდ გეტყვით რაზე. ესე იგი ეს პირველი ეს არის საბაჟო აქტივებზე სასაქონლო ზედნადების აუდიტი. მერე არის გადასახადების ექსპერტიზა არამატერიალური აქტივებისა და დებიტორების სოციალური ქონების საშემოსავლო მიწის გადასახადების მოგების სავარაუდო ბალანსი. მესამე არის სალარო შემოსავლის ორდერი, ძირითადი საშუალებათა ცვეთის პირობებში და აი მეოთხე, ესე უზრუნველ ფუქტის დაყადაღება კრედიტორის დებეტების ქვედეტყვიანობის. ესე იგი მე ნიკა ქავთარაძეს ამ ჟანრში და მომკალეთ ზოგი. ვერ აღიქვათ, ნუ ახლა ყველა რაღაცას ედებს და უნდა რაღაცა გააკეთოს, ხო? ხო, ნუ ახლა რა შეუძლია, ვისაც რა შეუძლია, მას აკეთებს, დიახ. ხო, აი ესე მოკლედ რა რაღაცნაირად, რომ უბრალოდ ახლა თქვენ ძალიან ისეთი სახე ხართ. ნობადი, ნუ რაღაცა ახალგაზრდებს გასაკეთებით ისა ბუღალტერულ არა, ნუ ხა რატო ხა და თქვენ ესე ნუ აღიქვავთ ხა ესე მტკივნეულად ხა იმ ახალგაზრდა შეიძლება არა, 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 უბრალოდ იცით რაშია საქმე, შეიძლება ხა იმ ბავშვს ხა ბუღალტრობა აქვს არჩეული, მაგრამ ნუ თქვენ მისთვის რაღაცა ავტორიტეტი ხართ და ნუ რაღაცნაირად ბავშვს გამოიწეს და სანეს ეგეთ ამ ბუღალტერი იყოს ამ პროდიუსერი. ბატონო,
ხო, შეუნდა ბუღალტერი პროდიუსერი გავს ერთმანეთს ზანის პროფესიაზე. არა, არ გავს ნამდვილად, არ გავს, მაგრამ ნუ რაღაცა მე ნიკა მითხრა რომ თქვენ საქმის კურსში ხართ და ამიტომ დაგირეკეთ ახლა. კი, ვარ საქმის კურსში, მაგრამ ეხლა საბაჟო იმებზე რანაირად უნდა ვილაპარაკო. Ну თქვენ როგორც გესმით, ისე აუხსენეთ რა, რა მნიშვნელობა აქვს ახლა მაგას. უბრალოდ რა ვიცი ახლა, მე მგონია რომ მოლაპარაკებულები ხართ. ისე აუხსენეთ. კი ბატონო, კი ბატონო. დიდი მადლობა, ნახვამდის. ნახვამდის, კარგი. საბუღალტრო საქმეების მიღმა სტეფანეს ჟურნალ ინტერკულის ჟურნალისტმა ზია კაშაყაშულმა დაურეკა. სტეფანე ხარ? დიახ. გამარჯობა, მე გაწუხებ ჟურნალ ინტერკულიდან. ხავდისნენ. ზია კაშაყაშვილი, ჟურნალისტი. სტეფანე, მე გავიგერო თქვენ გაქვთ ეგზოტიკური ცხოველების კოლექცია. არა. როგორ არა გავიგერო, ყავთ ძალიან ბევრი ცხოველები და ეხლა რა მინდა რომ შემოგთავაზოთ? ძალიან ბევრი რას გულისხმობთ? ერთი ცხოველი მყავს, ძაღლი მარტო. ძაღლი ეგზოტიკური არის, სხვა ეგზოტიკურ ცხოველებზე გელაპარაკებით. მე მყავს ულამაზესი მონღოლური შავი მამბა. მამბა, მამბა, მამბა. ძალიან რეალურ ფასად მინდა რომ რა არის ეს მამბა? რა რომელი ცხოველია? გველია. გველი, ძალიან მაინტერესებს. მე კიდე ძალიან დიდი კოლექცია მაქვს ჯვაროსანი ობობები. მყავს ავღანური წითელი მორიელები. კარგით რა. მართლა გეუბნები. რა რა ფასად გინდა? სამეფო კობრა. სლიანად ჩემი კოლექციის ფასადებია. არიკბინებია. სახლისები არიან. არიკბინებია, ეგზოტიკური ულამაზესი ცხოველები არიან. აი ძალიან საყვარლები არიან, თქვენ ვიცი რომ გიყვართ ცხოველები და კაი დამოკიდება. აი ძალიან ლამაზები არიან, უსაყვარლესები არიან. სლიანად ჩემი კოლექცია არის $5,000. მაგრამ ეს მამბა რომელიც მე მინდა რომ თქვენ ყავდეთ აუცილებლად, იმიტომ რომ ბედნიერება მოაქვს და წარმატებას მოგიტანს, მართლა გეუბნებით. აი ძალიან საყვარელი. წარმატებული ვარ საკმაოდ. კიდე უფრო წარმატებული მინდა რომ იყოთ. კი. ხო და აი ეს აგუკეთილი ხარ. მართლა გეუბნებით. ეს მამბა ძალიან რეალური ფასია ხა, ასეთი ეგზოტიკური ცხოველისთვის $1,300 ღირს. ეს მამბა. ხო, აი ეს მონღოლური გველია, მონღოლური შავი მამბა არის, ძალიან ლამაზი. აი კარგი, მოვიფიქრეთ მაშინ, ხო? დიდები, ხო იცით კობრებზე? მართლა? გავდივარ, ვხედავ, ხო, აი გავდივარ მომსახურეობიდან ისე მომწონს. ამა, სამი ცალი მყავს. კი, ეგეც შემიძლია, მაგრამ რა გინდათ, რომ პატარა ზოოპარკი მქონდეს? ეს ზოოპარკი არა, ეს კოლექცია, ესეთი კოლექცია ძალიან ბევრი. მაგრამ არ მაქვს აი ესეთი სახლი, რომ აი თქვა ელი ეგზოტიკური ცხოველების კოლექცია მყავდეს საერთოდ. თქვენ სტუდია ხო გაქვთ? სტუდია კი. აი ცოტა ზოგი სტუდიაში ზოგი სახლში. მაგრამ საყვარლები არიან ძველები. საყვარლები არა უნდა იყოს, მართალი ხო. კიდე ერთი მომენტი არის აი განვადებით მაგალითად რომელიც ზანგთან თუ თანამშრომლობთ. არა. ისე თუ შემილია რომ თქვა მისიც ამ აი ისე შემოვიჩვიო რომ აი მედინოს ხო ამ გველებთან ერთად, იმიტომ რომ ძალიან კარგი ყოფილა აი რევმატეული მიმებისთვის სათავშორისი. გაბარა, ჯანმრთელობის ძალიან. კი, ტრუფელები ხო არა ყავს კიდე შემთხვევით? ტრუფელები? ტურბელა, ტურბელა. ტურბელები არა, მე გელაპარაკებით ეგზოტიკურ ცხოველებზე. ეს ეგზოტიკურია, ხა ტურბელამ რა დააშალა, ხო რო ტურბელა დაიბადა ისე. ტურბელები არა, ესენი არიან ძალიან ლამაზი უსაყვარლესი გველები, რომლებიც სახანფერზე შემოგეხვევიან. ძალიან საყვარლები არიან. ტურბელები ძალიან საყვარლები არიან და კურნავენ ხო ადამიანებთან. აი მათ არავინ არ აქცევს ყურადღებას, აი სხვათა შორის. და მაგაზე მხდება ძალიან. ხო, ნუ არ, ჩემ კოლექციაში ეს ტურბელები და პარაკნები არ არიან, მაგრამ ძალიან გამიხარდა. ძალიან მიხარია მე. ხო. კარგი, ხვალ გამირეკეთ მაშინ. მოგვიანებით სტეფანე მომღერალმა დეამ შეაწუხა. ახალბედა მომღერალს ქართულ შოუ-ბიზნესში შეჭრა ახალი ვიდეოკლიპით სურდა. ალო. ალო. ბატონო. სტეფანე, თქვენ ხართ? დიახ. გამარჯობა. მე გაწუხებთ დეა. მე მომღერალი ვარ და ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ დამეხმაროთ კლიპის გადაღებაში. აუთ აი ცით როგორი კლიპი მინდა. აი ეს 4 გოგო, ქრისტინე, ნინი და ნუ ხო ხთებით რაზეც გეუბნებით და აი დაახლოებით მაგ სტილში მინდა. ხო, აი მე რო ვიყო მარტო. ხ
ხო, არ არის პრობლემა, მაგრამ ვიცნობ. აა, არ ამგონია რომ მიცნობდეთ, მე პრაქტიკულად პირველ ნაბიჯებს ვაკეთებ შოუ ბიზნესში და რამდენი წელს ვარ, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. კი, რა თქმა უნდა. აა, ნუ მოდით ასე ვთქვა, 25-მდე. სამზე. Და პრობლემა არ არის, ვიტყვი რომ ვარ სტეფანესთან და შემომიშვებენ. კი, არანაირი პრობლემა არ არის. კარგი, მე გი მდეა და იმახსოვრეთ ჩემი სახელი და ხვალ სამსაათზე თქვენთან ვარ. დინასტარ გვანდლობთ. ნახვამდის. სტეფანეს ახალი ვიდეოკლიპის იდეა ჩამოყალიბებული არ ქონდა, როცა მას დეას საქმრომ, უკროსუბნელმა ფითილამ დაურეკა, რომელიც სტეფანესა და დეას საუბრით ფრიად უკმაყოფილო ჩანდა. ალო, ჯობა ხარ? დია. ო, ჯობა, დეიგო დამალაპარაკე რა, ერთი თუ შენ გვერდზეა რა. ვი? დეიგო. დეიგო ვინ არის? შენ ერთმა გოგომ დაგირეკა, მე მგონი რაღაცა კლიპის გადაღების თაობაზე. ხო. და ის ჩემი მეგობარია რა ეს გოგო რა და მე მგონი შენ გვერდზე უნდა იყოს რა. არა, ჩემი გვერდით არ არის. რაღაც სერიოზულად მინდა რა ეს გოგო არის ჩემი მეგობარი რა, ჩემი შეყვარებულია რა. ხო. ამიგე და რაღაცა კლიპზე ხა მე მაგის დაქალმა მითხა, რაღაცა მოისახნა რა, მე დამიმალა რა და რამე არის საქნათ რა, ზედმეტი რა. ამიგე ხა ოკროსუბნელი ბიჭი ვარ, იმ და პროსტა ნუ იმას მიზავთ რა, რაღაცა ნუ გამაბრაზეთ რა. ამიგე ეს ის მამინდა? საერთოდ ას ვიცინო ვინ არის ჩემი, მოდი აქედან დავიწყოთ რა. პირველად მე ლაპარაკა ეხა ცოტა ხნის წინ, ერთი საათის, ორი საათის წინ. არა, მე მისმა დაკალმა მეთქე, ხა მე შენ ძალიან პატივსე რა და რაღაცა შენ ეს სიმღერებით რაღაცა მიდევს რა მანქანაში და როცა არ მინდა რომ რამე უსიამონება მოგვივიდეს, გამიგე მე ხა. არა, რაღაც უნდა მოგვივიდეს. ტი ლაპარაკა მე ხელი მეგობარი თუ არის, ხო? დია. სახელი უკაცო სახელი არის თქვენი. ჩემი სახელი? ხო. მე ფითილა ვარ, ნო, დამიძახე ეგრე, არ არის პრობლემა რა. კარგი. მომისმინე ჩემით, მაგრამ ამინდოდა რომ მეცხოვა. ეხა იმ დეიკო მარისის რა, გამიგე ეს ამბავი, მე რო შენ გელაპარაკები რა და მამინ შეგიძლია ესეთი რამე რო გააკეთო, რომ იმ როლში რაღაცა მეც რო გავიჩითო? ხო, მაგრამ აი ფითილა თუ ხარ, არ ვიცი რამდენად გინდა რომ გამოჩდე კლიპში, კიდე სხვა. არა, ჯობას, კაი პრობლემა არ არის. კაი, კარგად იყავი. ბანდა. სწორი შემოთავაზე მომაკ შენ იუმორის დონეზე თუ რა ხშირად სადღაც აკითხული მაქვს ერთი ორი ჯერ და მოსმენელი მაქვს ვიღაცეებისგან რომ იძახო მე რომ მუსიკოსი არა ვარო მე ვარო ბუღალტერიო და ეს პირველი ეს არის საბაჟო აქტივებზე სასაკონო ზედნადების აუდიტი. ხო, საბაჟო იმებზე რანაირად უნდა ვილაპარაკო. Ну თქვენ როგორც გესმით, ისე აუხსენეთ რა, რა მნიშვნელობა აქვს ახლა მაგას. თქვენ მე გავიგერო თქვენ გაქვთ ეგზოტიკური ცხოველების კოლექცია. არა. ეხლა რა მინდა რომ შემოგთავაზოთ? მე მყავს ულამაზესი მონღოლური შავი მამბა. კი. ტრუფელები ხო არა გქავს კიდე შემთხვევით? ტრუფელები? ტურბელა, ტურბელა. ტურბელები არა, ამდენი წელს ვარ, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. კი, რა თქმა უნდა. Ну, მოდით ასე ვთქვა, 25-მდე. ხო, ის ხო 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 ხო